ამ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოება ბათუმის წევრი შოთა გუჯაბიძე გვერდება. გამარჯობა ბატონო შოთა. გამარჯობა. უკვე წლებია ბათუმს იკლევთ, ამ ქალაქის ფოტოფიქსაციას აკეთებთ. თქვენ როგორ გახსოვთ ეს შენობა? მართლაც ახალი აშენებულია თუ ძეგლთან გვაქვს საქმე? იცით რა, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ, რომ ამდენ დროს და ყურადღებას უთმობთ ბათუმს. თუმცა ამას ბევრი ტელევიზია და სააგენტო აკეთებს, მაგრამ რაც თქვენს გადაცემაში ხდება ასეთი მასშტაბით და ინტენსიურობით, ნამდვილად გამონაკლისია და ამისთვის კიდევ ერთხელ თქვენ გვინდა რომ კიდევ უფრო გავზარდოთ ეს ფოკუსი ნამდვილად. კი ბატონო, დიდი მადლობელი ვიქნები. ესე იგი, მე მას შემდეგ რაც გავიგე ეს ინფორმაცია სტატუსის მოხსნასთან დაკავშირებით, არ ვენდე საკუთარ მეხსიერებას, მე არ მახსოვს ეს შენობა რომ დანგრეული ყოფილიყოს, მაგრამ იქნებ რაღაც ველი ამბავი ან იმ პერიოდში არ მომიწია გავლა და ასე შემდეგ რაღაც მაინც დაუშვი. პირველ რიგში რა თქმა უნდა ეჭვი შეგეპარება იქ, სადაც აურახლედიანი გასცემს თანხმობას და ბატონი ანთიძე სტატუსს უხსნის. უბრალოდ ძალიან საეჭვო რომ ყველაფერი სწორად იყოს გაკეთებული. და არის მოძებნე ადამიანები, ვინც იმ პერიოდში დაახლოებით იქ ცხოვრობდა, ვინ რაღაცას იცნობდა და არ ვიცი 10-15 ადამიანი, რა ვიცი, გამოვკითხე შეიძლება ითქვას და ყველა პასუხი იყო დადებითი, რომ შენობა არის ძველი, უბრალოდ შეფუთეს. ვესაუბრე ბატონ გიასაც, რომელიც კომენტარი წეღან მოუსმინა და მანაც უბრალოდ ეგ ფრაზა შეფუთეთ, შევმოსეთ, სწორედ ამ ფრაზას იყენებდა და ქალბატონიც იცინა სამომდა, რომ აქ საეჭვო არაფერი არ არის, უბრალოდ არ ვიცი, არა პროფესიონალიც რომ იხვიდეთ შენობასთან ახლოს, თქვენ თვითონ თქვენ ბოდიში არა პროფესიონალი. თუმცა აი მაინც დადგა დღის წესრიგში, რომ სტატუსის აი გადახედვის საკითხი და ვინ იყო ამის ინიციატორი, აი მოხსნის დადგა ინიციატორი ამ სტატუსის მოხსნის. მოხსნის ინიციატორი დოკუმენტებიდან, ჩვენ გამოვითხოვეთ ეს დოკუმენტები, ჩანს რომ არის მეპატრონე. ცხადია ძეგლის სტატუსი არც არაფერში არ ზღუდავს, არავის არ არ ვიცი, სუნი არ აქვს და ვირუსებს არ ავრცელებს, მხოლოდ ერთ შემთხვევაში ხდება სტატუსის მოხსნა, რომ იქ უნდა დაანგრიო შენობა, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრი არის, ისტორიული ადგილი არის, კომერციული ძვირი ადგილი არის და იქ მრავალსართულიანი კორპუსი ჩადგა. გვაქვს რამდენიმე ასე დანაშაულებრივად მოხსნილი სტატუსები ბატონი ანთიძის პერიოდშიც, რომელსაც შემდეგ სტატუს უხსნიან, ანგრევენ და იქ დღეს რამდენიმე კორპუსი ჩადგა. ეს ნიშნავს დაახლოებით იმას, რომ თუ თქვათ ბათუმის ისტორიულ ცენტრში კიდევ მოხდება აი ამგვარი პრეცედენტი, ეს ნიშნავს, რომ ბათუმის ისტორიულ ცენტრში ნელ-ნელა შევა ეს უშველებელი ცათამბჯენები ან მაღალსართულიანი შესულია, რა თქმა უნდა, და მოხდება ეს ძალიან აგრესიული ექსპანსია. კი, ძალიან გულუბყვილობა იქნება, რომ რაიმე სხვა საფუძველი ქონდეს ამ გადაწყვეტილებას. მე არ ვიცი, რაღაც ვფიქრობ, რომ ბევრი დანაშაული არის, თუნდაც ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ვაპირებთ, რომ სამართლებრივი დევნა დავიწყოთ საქმის წარმოება. რანაც კი მეეჭება სამჩალი და ხურულ ქვეყანაში რომ სამართალს ვიპოვოთ, მაგრამ ნუ არ შეგვიძლია. ხო, აი ეს კითხვა მე მქონდა შოთა თქვენთან, აპირებდით თუ არა სამოქალაქო სექტორი რაიმე მათ შორის სამართლებრივი კუთხით ამ თემის წარმართვას, მაგრამ მე მინდა რომ თქვენთან ერთად ახლა მოვისმინოთ სინქრონი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ აი ამ კვლევის ავტორთან, გიორგი პატაშურთან, რომლის საფუძველზეც ამ შენობას მოეხსნა ძეგლის სტატუსი. ჯერ ძალიან გაიოცა ეს ამბავი, მე დაგვთანხმდა ინტერვიუზე და შემდეგ რომ დაურეკეთ უარი თქვა. აი მოვისმინოთ ეს სინქრონი. მეც მოვისმენსია მონებით. მეც ვერ ვიცი. საერთოდ მოხსნას მეთქი, რა ქვია, თავ ესე საფუძვლიანი შეგაგდო არ უნდა მოეხსნა დაბეჭ. ანუ ის შენობა, რადაც იყო ეს, რა ქვია, კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ ეს არის ახალი შენობა 18 წელს აგებული, მაგრამ მანდ არის ძველი ნაწილიც კიდევ ჩანს, რომელიც ძალიან ფიზიკურ მდგომარეობაში არის. ანუ პრინციპში ადასტურებს ეს ადამიანიც კი, რომ ძველი ნაგებობის რაღაც მოცულობა ასე ვთქვათ არსებობს. მაგრამ საინტერესო არის ის, რას გვეუბნება კანონი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ, როდის შეიძლება ძეგლის სტატუსის მოხსნა იმ ობიექტზე, რომელსაც უკვე მინიჭებული აქვს. ორადურ შემთხვევაში, როდესაც ის დაინგრა და აღარ არსებობს, და მეორე შემთხვევაში, როდესაც მას დაკარგული აქვს ყველა მახასიათებელი, რის გამოც თავის დროზე ეს სტატუსი მიენიჭა. ამ შენობის მახასიათებლებს რას გულისხმობთ აი ამ ტერმინში? მახასიათებლები არ არის მარტივად რო გითხრათ მარტო ჩუქურთმები. მახასიათებელი არის გეგმარება, მახასიათებელი არის ძეგლის სტრუქტურა, მახასიათებელი არის არეალის მორფოლოგია და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ჩუქურთმა რო ახალი იყოს ამ ტენდენციით უკაცრავად, მაშინ ჩვენ აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაციის დროს ათეულობით შენობისთვის უნდა მოგვეხსნას და იქ არქიტექტურა ნამდვილად არ შემოიფარგლება, მხოლოდ დეკორაციით, აქ მთელი ნიუანსები არსებობს და რომლებიც შეიძლება ხანდახან დეკორაციაზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანიც იყოს. ამიტომ ძალიან მოხარული ვართ, რომ შოთა თქვენ ადასტურებთ, რომ ამ თვალსაზრისით გინდათ, რომ ეს საკითხი გადაიტანოთ სამართლებრივ ჭრილში, ხო?
რა ვინ გეხმარება ამ კითხვის? თავ შევიკავებ, იმიტომ რომ ერთმან საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოთქვა დახმარების სურვილი და ჩვენ ახლა რაღაც პროცესში ვართ, რაღაცებს ვიკვლევთ. და მე მგონი რომ ძალიან მალე მოხდება და რა თქმა უნდა პირველ რიგში თქვენ გეტყვით ამის შესახებ და აი სწორედ იმ ცირა თქვენს ნათქვამს გავაგრძელებ რომ ეს შენობაც რომ დანგრეული იყოს აი გაგანია 90-იან წლებში ვიღაცამ რომ გადაწყვიტა რომ იგივე წესების დაცვით აი თითქოს მაშინ არ ქონდა ძეგლის სტატუსი ვიცით რომ თუ შეიძლება ძეგლის დანგრევას თუ კი ეს რაღაც ძალიან ისეთი ავარიულ მდგომარეობაში არის, მაგრამ უნდა აშენდეს იგივე სახის, იგივე არქიტექტურის დაახლოებით იგივე მასალა და ისე ზუსტად არის ყველა ის პუნქტი შესრულებული, რომ თუნდაც ეს იწვევდა ეჭს, რომ რატო გახდა მისი დანგრევა აუცილებელი თუ იგივე უნდა აეშენებინა, ისე ზუსტად არის დაცული და ისიც შემიძლია თქვა ახლა ხელოვნებაცონი არ ვარ, რომ თუ კი დანგრეული დაშენებული იქნებოდა მსგავსი სახით, იმ რაღაც პარამეტრების გათვალისწინებით, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, მაინც შეიძლებოდა რომ ძეგლის სტატუსი გავლოდოთ. იგივე შენობა, რომელიც გვერდით არის, ანუ ერთი ნაგებობა არის, უბრალოდ რაღაც ნაწილი მოპირკეთებული არის, ისე მკაფიოდ იკითხება ეს ბმაც არ არის, რომ ავიცი ახლა ნებისმიერ შეუძლია, ბატონი პატაშური კი საუბრობდა რაღაცებს, თითქოს კოლევა ჩატარდა, მაგრამ თავისი თვალით რო ნახოს, მე მგონი უბრალოდ არ ვიცი ამას დაადასტურებს, რომ არ შეიძლება რაღაც სამართებლით შენობა გაჭრა და ახალი შენობა მიადგა, ისე არის გადაბმული ძველი და ახალი შენობა. ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს ის მომენტია, როდესაც პირველად გადაცემა რომ დავიწყეთ, რაზეც საუბრობდით, პროფესიული, ასე ვთქვათ, ეთიკის თემა. ბატონი პათაშური არის გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ხელოვნების ინსტიტუტის წევრი, წარმომადგენელი და მე მგონი ამ ინსტიტუტმა უნდა იმსჯელოს არა მხოლოდ პატაშურთან მიმართებაში, არამედ იმ კვლევარებთან მიმართებაში, რომლებიც გამოირჩევიან სწორედ ასეთი კვლევების ჩატარებით, რის საფუძველზეც მერე ძეგლები ინგრევა. მე წამიკითხავს კვლევები, სადაც პირდაპირ წერია, რომ არანაირი ღირებულება ამ შენობას არ გააჩნია და შესაძლებელია მისი დემონტაჟი, რაც არ არის ხელოვნებათმცოდნის, ასე ვთქვათ, პრეროგატივა, რომ ასეთი ტიპის რეკომენდაცია გასცეს. იმიტომ ცირა ბოდიში, რომ დამკვეთი მოითხოვს, რომ ზუსტად ეს სიტყვები იყოს ჩაწერილი. აი რაღაც პროფესიული ეთიკა ახსენდა, ხანდახან ზოგი ცდილობს კიდეც, რომ არ წარმოადგენს ღირებულებას, მაგრამ მასშტაბი, სილუეტი გათვალისწინებული იქნას, რაღაცებს ირიბათ ამბობს, მაგრამ იცის, რომ ამით შეიძლება რაღაც თუნდაც ჩვენ ან რაღაც გამოვეკიდოთ, რაღაც არგუმენტი ქონდეს დამატებითი და ყოველთვის ცდილობენ, რომ რაღაცა ისე ჩააწერინოთ, რომ რაღაც თავის უფლებამოსილებას გადააჭერბებინონ, რომ ისიც შესაბამისად ამაში ანაზღაურებას იღებს და ნუ სამწუხაროდ ძალიან ცუდი დაკვეთებს ასრულებენ პირდაპირ, რომ ვთქვათ.